asele COVID tam ni da au control. Nu că famăși. Famăși ce am să am igridan. Da, când ați scotit le bismire, bisapcio. Nu am zat copniștuis. Inget este tmiș. Scol să zisit, mi-am da să vei. Când ați debeli, samu șo, bisceatare, bas. Უაღრესად დიდი იყო ინტერესი დღევანდელი დღის მიმართ. ამან გაამართლა ის მოლოდინი, რაც არსებობდა ჩვენ საზოგადოებაში. ნამდვილად ისეთი მიმანიშნებელი თემები იყო წარმოჩენილი, როგორც აუცილებელი განხორციელების სისტემა და გამომდინარე იქიდან, რომ ჩვენი თავდაცვის მინისტრი საკუთარი აკადემიურობით და ჭერმეტყველებით დამაჯერებელია ყველა თავის გამოსვლაში. ვფიქრობ, რომ 100 დღეში ნამუშევარი ისეთი, რაც ჩვენ მოვისმინეთ, ალბათ განხორციელებას რამოდენიმე ასეული დღე დაჭირდება. სხვაგვარად ვერ წავალთ წინ, თუ ყველა არ მოვახერხეთ რაიმე ცირედის, მაგრამ მაინც სწორედ ამ სისტემის მხარდასაჭერი ქმედება არ მოვისურვეთ. თავდაცვის მინისტრმა ლევან ინზორიამ 100 დღის შედეგები წარმოადგინა და ხაზი გაუსვა იმ ძირითად პრობლემებს, რაც ისედაც იყო ცნობილი, და იმ პრობლემებს, რომელიც დღეს არ წამოჭრილა და ეს ბოლო წლების და არამარტო ბოლო წლების განმავლობაში არსებობს. თქმა უნდა, უნდა მოხდეს ოპტიმიზაცია იგივე საბრძოლო დანაყოფების და პირადი შემადგენლობის, რომ დაიხვეწოს და გამოჩნდეს, რომ ვინს არის საჭირო რეალურად შეარაღებულ ძალებში და თავდაცვის სამინისტროში და ვინ არა. პირველ რიგში ვიტყვი, რომ დღევანდელი მოხსენების ყველაზე სასიამოვნო სიახლე სწორედ სავალდებული გაწვევის აღდგენა იყო, ოღონდ არ ჩათვალოთ ძველი სისტემის აღდგენა. თვისობრივად ახალი სისტემაა, რომელიც ეფუძნება გაძლიერებულ საბრძოლო მომზადებას, პირობების შექმნას და ასე შემდეგ. ასე რომ ხოდ მიოსალმები სავალდებულო სისტემის აღდგენას, იმიტომ რომ დღევანდელი გამოწვევის პირობებში მით უმეტეს რაც საქართველოს აქვს, ეს აუცილებელი კომპონენტია.